მოგესალმებით. ვაგრძელებთ საუბარს მასწავლებლის საქმიანობის დაწყების, პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის სქემით გათვალისწინებული მასწავლებლის დამატებითი საქმიანობების შესახებ. ამჯერად ვისაუბრებთ ისეთი აქტივობის შეფასებაზე, როგორიცაა კოლეგებთან სამუშაო შეხვედრების ორგანიზება და შეხვედრებში მონაწილეობა. Როგორც დასახელებიდან ჩანს, ეს აქტივობა იყოფა ორ ნაწილად: შეხვედრების ორგანიზება და ჩატარება და შეხვედრებში მონაწილეობა. Სამუშაო შეხვედრების ორგანიზებისთვის კრედიტქულას მოიპოვებენ უფროსი და წამყვანი მასწავლებლები. Ამ აქტივობისთვის განსაზღვრულია ერთი კრედიტქულა. Ხოლო შეხვედრებში მონაწილეობისთვის კრედიტქულას მოიპოვებენ პრაქტიკოსი მასწავლებლები, რომელთათვისაც განსაზღვრულია 0.5 კრედიტქულა. Ამ აქტივობის განხორციელებისთვის შეფასების ჯგუფი მასწავლებელს შეაფასებს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ჩატარებული სამუშაო შეხვედრების რაოდენობა ჯამში იქნება მინიმუმ 3. ეს იმას ნიშნავს, რომ მასწავლებელი შეფასდება, თუ ის ორგანიზებას გაუწევს, დაგეგმავს და ჩაატარებს, ან მონაწილეობას მიიღებს მინიმუმ 3 სამუშაო შეხვედრაში. Ამ სამუშაო შეხვედრა შეიძლება ჰქონდეს შეხვედრების ციკლის სახე, ანუ მათ აერთიანებდეს ერთი მიზანი. Ასევე შესაძლებელია, რომ ერთი კონკრეტული მიზნის მისაღწევად ჩატარდეს ერთი ან ორი სამუშაო შეხვედრა. Ორგანიზატორი მასწავლებლის მიერ ჩატარებული სამუშაო ფასდება მასწავლებლის მიერ საკუთარ პროფესიულ საქაღალდეში ატვირთულ მტკიცებულებებზე დაყრდნობით. Მან შეფასების ჯგუფს უნდა წარუდგინოს 3 სამუშაო შეხვედრის გეგმა, რომლებშიც წარმოდგენილი იქნება შეხვედრის ან შეხვედრების თემატიკა და თითოეულ თემაზე ჩატარებული შეხვედრის ან შეხვედრების ციკლის მიზანი. Ასევე ერთ თემაზე ერთი მიზნი ჩატარებული შეხვედრის ან შეხვედრების ციკლის რეფლექსია. ორგანიზატორი მასწავლებელი ასევე შეფასდება იმის მიხედვით, თუ რამდენად შედეგის მომტანი და სასარგებლო იყო მის მიერ ჩატარებული შეხვედრები მონაწილეთათვის. ამისათვის მან შეფასების ჯგუფს უნდა წარუდგინოს მონაწილე მასწავლებელთა მინი გამოკითხვის ან მინი ტესტირების შედეგები. Დოკუმენტაციაში ასევე წარმოდგენილი უნდა იყოს მონაწილეთა დასწრების ფურცლები თითეული შეხვედრისათვის, რომლებზეც დამსწრე მასწავლებლების სახელების, გვარებისა და ხელმოწერების გარდა მითითებული იქნება მათი საკონტაქტო ინფორმაცია და თითეული სამუშაო შეხვედრის ჩატარების კონკრეტული დრო. Კოლეგებთან სამუშაო შეხვედრების ორგანიზატორი მასწავლებელი ფასდება 4 კრიტერიუმის მიხედვით. Ამ კრიტერიუმებით შეფასდება, რამდენად მკაფიოდ არის განსაზღვრული თითოეული სამუშაო შეხვედრის ან შეხვედრების ციკლის მიზანი და რამდენად ლოგიკურად არის დასაბუთებული ამ მიზნისა და შეხვედრებისთვის შერჩეული თემების აქტუალურობა. Ასევე სწორად არის თუ არა შერჩეული განსახვილველი საკითხები და რამდენად შეესაბამება ისინი განსაზღვრულ მიზანს. Იყო თუ არა მასწავლებლის მიერ ჩატარებული შეხვედრა შედეგის მომტანი. შეხვედრების ეფექტიანობის შეფასებისას შეფასების ჯგუფი ბუნებრივია გაითვალისწინებს მონაწილე მასწავლებელთა მიერ წარმოდგენილ რეფლექსიებს, რომლებსაც ისინი საკუთარ პროფესიულ საქაღალდებში განათავსავენ იმავე აქტივობაში მონაწილეობის შესაფასებლად. Და ბოლოს, რამდენად ამომწურავია მასწავლებლის რეფლექსია მის მიერ ჩატარებულ სამუშაო შეხვედრებზე. Თითეული კრიტერიუმისთვის განსაზღვრულია 4-დონიანი გრადაცია, სადაც ერთი ქულა ყველაზე დაბალი შეფასების მაჩვენებელია, ხოლო 4 ქულა აღნიშნავს უმაღლეს შეფასებას. Შეფასების სქემაში წარმოდგენილია, თუ რა კითხვებს უნდა პასუხობდეს მასწავლებლის რეფლექსია. ეს კითხვებია: შეხვედრის ან შეხვედრების შედეგად მოხდა თუ არა დასახული მიზნების მიღწევა, იქნა თუ არა ამომწურავად განხილული ყველა საკითხი, თუ არა რატომ, რა იყო ჩატარებული შეხვედრების ძლიერი მხარე, რა საჭიროებს გაუმჯობესებას და როგორ, რას გავითვალისწინებ მომავალში მსგავს პროექტზე მუშაობისას.
Organizatori mastavleblis shepasebis jamuri kula 16. Mastavlebels mienicheba 1 credit kula, tu is daagroves kulata jamuri raodenobis minimum 75%, anu minimum 12 kulas. ხლა რა შეეხება მონაწილე მასწავლებელს. მონაწილე მასწავლებლის მიერ გაწეული სამუშაო ფასდება იმის მიხედვით, თუ რამდენად შეძლო მან სამუშაო შეხვედრების შედეგად მიღებული ახალი ცოდნისა და გამოცდილების გამოყენება. მისი დანერგვა საკუთარ პრაქტიკაში და როგორ აფასებს ის ამ ახალ გამოცდილებას. შესაბამისად, შეფასების ჯგუფი მასწავლებლის შეფასებისას ეყრდნობა მის მიერ წარმოდგენილ შემდეგ მტკიცებულებებს. Გაკვეთილის გეგმა ან გეგმები, რომელშიც წარმოჩენილია თუ როგორ შეძლო მან გამოეყენებინა პრაქტიკაში სამუშაო შეხვედრებზე შეძენილი ცოდნა და გამოცდილება. Ასევე პროდუქტიც, მაგალითად კონკრეტული შეფასების ინსტრუმენტი, სასწავლო რესურსი და სხვა, რომელიც შექმნა ამ სამუშაო შეხვედრებზე შეძენილი ცოდნის გამოქვეყნებით და, რა თქმა უნდა, რეფლექსია. Самушао шехватребис монацილე მასწავლებლის შეფასების სქემა აერთიანებს იმ ორ კრიტერიუმს, რომელთა მიხედვითაც შესაძლებელი იქნება შემდეგი კომპონენტების შეფასება. Რამდენად ადეკვატურად არის ასახული მასწავლებლის მიერ წარმოდგენილ გაკვეთილის გეგმაში ან გეგმებში, ასევე სასწავლო აქტივობების ან მის მიერ შექმნილ პროდუქტში სამუშაო შეხვედრების თემატიკა და განხილული საკითხები. Ასევე რამდენად ამომწურავი და გააზრებულია მასწავლებლის რეფლექსია სამუშაო შეხვედრებიდან მიღებული ახალი გამოცდილების შესახებ. Ამ შემთხვევაშიც თითეული კრიტერიუმისთვის განსაზღვრულია 4-დონიანი გრადაცია, სადაც 1 ქულა ყველაზე დაბალი შეფასების მაჩვენებელია, ხოლო 4 ქულა უმაღლესი შეფასებისა. Მონაწილე მასწავლებლის შეფასების სქემაში მოცემულია კითხვები, რომლებსაც უნდა პასუხობდეს მასწავლებლის რეფლექსია. Ეს კითხვებია: რა თემას თუ თემებს ეხებოდა შეხვედრა ან შეხვედრები, რამდენად აქტუალური იყო შერჩეული თემატიკა, რა იყო თქვენთვის მნიშვნელოვანი და ახალი, შეხვედრებში მონაწილეობამ რა შეხმატა თქვენს გამოცდილებას, როგორ გამოიყენებთ შეძენილ ცოდნას და ახალ უნარებს პედაგოგიურ პრაქტიკაში. Სამუშაო შეხვედრებში მონაწილე მასწავლებლის შეფასების ჯამური ქულა 8. Მასწავლებელს მიენიჭება 0.5 კრედიტ ქულა, თუ ის დადებითად შეფასდება ორივე კრიტერიუმის მიხედვით და ჯამში დააგროვებს არა ნაკლებ 6 ქულისა. Რაც შეეხება შეფასების პროცედურას, შეფასების ჯგუფს შეუძლია თავად გადაწყვიტოს, შეავსებს ერთიან კონსოლიდირებულ შეფასების სქემას, თუ ჯგუფის თითეული წევრი ცალ-ცალკე მიანიჭებს მასწავლებელს ქულებს თითეული კრიტერიუმის მიხედვით, რის შემდეგაც საშუალო არითმეტიკულის გამოთვლის საფუძველზე გამოიყვანება საბოლოო ქულა. Გისურვებთ წარმატებას.